ძალიან საინტერესო შეხვედრა მოხდა დღეს ქალაქში. ფაქტიურად უკვე დასასრულს უახლოვდება და დამთავრებულია კვლევითი სამუშაოები ქალაქთან მიმართებაში და ნელ-ნელა უკვე ჩამოყალიბდა ქალაქთან მიმართებაში ხედვის პრინციპები. უკვე ქალაქთან ერთად, საზოგადოებასთან ერთად ბევრი საინტერესო აზრი მოვისმინეთ, რომელიც იქნება აუცილებლად გათვალისწინებული ჩვენს პროექტში. მუშავდება ქალაქის გეგმასთან ერთად მართაყვის განაშენიანების პროექტი, ანუ კედეგე, და ამავე დროს ბევრი ისეთი კვლევითი სამუშაოებია ჩატარებული, რომელიც ამ დიდ მთლიან სამუშაოებს აუცილებლად გამოადგება და ქალაქში საზოგადოების მოსაზრება აუცილებლად იქნება გათვალისწინებული. დღეს წარმოვადგენთ ხედვის ნაწილი, რეალისტური ხედვის ნაწილი, რომელიც ასევე არის ამბიციური ჩვენი ქალაქის პოტენციალიდან გამომდინარე. შემდეგი 10-15 წლის განმავლობაში სწორედ ამ ხედვის მიხედვით ვხედავთ ჩვენ ამ ქალაქის განვითარებას. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი მიმდინარეობს და აქტიური სამუშაოები პროფესიონალების ჯგუფის მიერ, რაც დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან დიდ შედეგებზე გაიყვანს ჩვენს ქალაქს უახლოეს წლებში და ეს შედეგები ისახება აუცილებლად ჩვენი ქალაქის მომავალზე. დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო ხედვის სამუშაო ვერსიის წარდგენა დაინტერესებული მხარეებისთვის და ამ შეხვედრის ფარგლებში ჩვენ მერიას, ჩვენ დამკვეთს, პროექტის დამკვეთს გავაცანით ის პირველადი ხედვა, რაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჯგუფმა შეიმუშავა. ეს ხედვა საფუძვლად ედო კვლევის ეტაპს. კვლევის ეტაპის ფარგლებში ჩვენ შევისწავლეთ ფაქტიურად ყველა ძირითადი და ძირეული მიმართულება, რაც ქალაქს დღეს გააჩნია, რა რეალობაც აქვს მას და ამ გამომწვევების და ამ რეალობების გათვალისწინებით ჩვენ დაუგეგმეთ სამუშაო შეხვედრა, ვორქშოპი, სადაც მონაწილეობდნენ ჩვენი უცხოელი სპეციალისტები, ადგილობრივი სპეციალისტები და მათ შორის მერიის წარმომადგენლებიც და ამ შეხვედრის ფარგლებში გამოვლინდა ის პირველი კონტურები, რაც გვევლინება ჩვენ როგორც ქალაქის სამომავლო განვითარების ხედვა.